მოგესალმებით. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც უდიდესი პოპულარულობით სარგებლობს რაგბი. იგი განსაკუთრებით სანახაობრივი და აზარტულია სპორტის სხვა სახეობებთან შედარებით. თუმცა ალბათ ბევრმა არ იცის მისი წარმოშობისა და განვითარების ისტორია. დღევანდელ ვიდეოში სწორედ რაგბიზე გიამბობთ. რაგბი წარმოადგენს გუნდური კონტაქტური სპორტის სახეობას. ისტორიული ცნობების მიხედვით ჯერ კიდევ უძველეს ხანაში არსებობდა ბურთის გამოყენებით რაგბის მსგავსი თამაშები. ძველი ეგვიპტელები, რომაელი ლეგიონერები და სამხრეთ ამერიკელი ინდიელებიც კი თამაშობდნენ ბურთით, გუნდი გუნდის წინააღმდეგ. სადაც მთავარი ამოცანა ბურთის მოწინააღმდეგის ტერიტორიამდე მიტანა ან კარში შეგდება იყო. მოგვიანებით, რომაელების წყალობით, ბურთით თამაშმა ბრიტანულ კუნძულებამდეც მიაღწია. ბურთით გუნდური თამაშები საკმაოდ პოპულარული გახდათ შუა საუკუნეების ინგლისში და შოტლანდიაში. თამაშობდნენ როგორც მოედნებზე, ასევე ქუჩებშიც, რისთვისაც საკმარისი იყო ორი ერთმანეთთან დაპირისპირებული ბრბო შეგროვილიყო. რაც უფრო ხმაურიანი და აზარტული იყო შეხვედრა, მით უფრო წარმატებით ჩატარებულად ითვლებოდა იგი. თამაში ხშირად სერიოზული ტრავმებითა და წესრიგის დარღვევით სრულდებოდა ხოლმე, რის გამოც ხელისუფლებმა დაიწყეს ამ გასართობის რეგლამენტირებაზე ფიქრი. ინგლისის მეფეების ედუარდ მეორის, რიჩარდ მეორისა და ედუარდ მესამის მიერ გამოცემული იქნა სხვადასხვა ბრძანებები, როგორც მას შეარქვეს ბრბოს ფეხბურთის წინააღმდეგ. არ არსებობდა თამაშის ერთიანი წესები, ყველაფერი წინასწარი მოლაპარაკებით წყდებოდა. მთავარი ამოცანა ბურთის მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე აღმოჩენა იყო, რა დროსაც ზოგ შემთხვევაში ბურთის ხელში აღებაც კი იყო ნებადართული. მე-17 საუკუნის ინგლისში ფეხბურთი შედარებით განვითარდა. მას თამაშობდნენ კოლეჯებში, უნივერსიტეტებში და კერძო სკოლებში. თუმცა სხვადასხვა ქალაქებსა თუ სასწავლებლებში წესები მაინც სხვადასხვაგვარი იყო, რაც ხშირ უთანხმოებას იწვევდა. საერთო წესების ფორმულირება მე-19 საუკუნეში დაიწყო. თავდაპირველად 7 პრივილეგირებულ სკოლაში და რამოდენიმე ათწლეულის შემდეგ გარკვეული ერთიანი სახე შეიძინა. რაგბის შექმნის ბევრი ვერსია არსებობს. თუმცა ოფიციალურად მაინც ერთია აღიარებული, რომლის თანახმადაც რაგბის ფუძემდებლად იორკშირის საგრაფოს ქალაქ რაგბის სკოლის მოსწავლე უილიამ უებ ელისი მიიჩნევა. 1823 წლის 7 აპრილს გამართულ თამაში მან ბურთი ხელში აიღო და მეტოქის კარისაკენ გაიქცა, რითაც წესები დაარღვია. ხელით თამაში დაშვებული იყო, მაგრამ შეიძლებოდა მხოლოდ ბურთის დაჭერა ან გაჩერება და არა ბურთით გადაადგილება. სწორედ ელისის ამ საქციელმა ჩაუყარა საფუძველი ახალ წესებს. მოცემულ ვერსიას ჰყავს როგორც მომხრეები, ასევე მოწინააღმდეგენიც, თუმცა ყველა თანხმდება, რომ თამაში სწორედ ქალაქ რაგბის ერთ-ერთ სკოლაში წარმოიშვა, საიდანაც მომდინარეობს მისი სახელწოდებაც. აზრთა სხვადასხვაობისა და დამამტკიცებელი საბუთების არარსებობის მიუხედავად, უებ ელისი დღემდე რაგბის ერთ-ერთ მთავარ სიმბოლოდ ითვლება. უცნობია, ვინ აიღო პირველად ხელში ბურთი თამაშის დროს, მაგრამ ცნობილია, რომ თამაშის განვითარებას ყველანაირად უწყობდა ხელს სკოლის დირექტორი თომას არნოლდი. 1845 წელს რაგბის პირველი წესებიც გაჩნდა. კემბრიჯის სტუდენტების მიერ წარმოდგენილი იქნა თამაშის საკუთარი წესების კრებული, რაც მომდევნო თამაშებისათვის უნდა ყოფილიყო გამოყენებული. მიუხედავად ამისა, დავები ბურთის ხელით თამაშის დასაშვებობის თაობაზე მაინც გრძელდებოდა. 1873 წლის 26 ოქტომბერს ლონდონის ერთ-ერთ ტავერნაში გამართულ შეკრებაზე, რომელიც აზრთა სხვადასხვაობის გამო დაპირისპირებულ მხარეთა შორის ცხარე დებატებში გადაიზარდა, გადაწყდა ფეხბურთი ორ სხვადასხვა თამაშად გაყოფილიყო და სწორედ ამ დროს საბოლოოდ გაიმიჯნა ერთმანეთისაგან ფეხბურთი და რაგბი. 1871 წელს ინგლისში შეიქმნა რაგბის კავშირი და ამ წელსვე გაიმართა პირველი საერთაშორისო მატჩი ინგლისსა და შოტლანდიას შორის, რომელიც შოტლანდიის გამარჯვებით დასრულდა ანგარიშით 1-0. მიუხედავად ამისა, ერთიანი წესების ჩამოყალიბებამდე ჯერ კიდევ შორი იყო. ასე მაგალითად, ხსენებულ მატჩში თითოეული გუნდი 20 მოთამაშით იყო წარმოდგენილი და მხოლოდ რამოდენიმე წლის შემდეგ დამტკიცდა 15 კაციანი ფორმატი. ასევე მომდევნო წლებში ბევრჯერ შეიცვალა ქულათა დათვლის სისტემაც. 1873 წელს შეიქმნა შოტლანდიის რაგბის კავშირი, 1875 წელს კი ირლანდიისა. 1890 წელს ისინი გაერთიანდნენ რაგბის საერთაშორისო საბჭოდ. მოგვიანებით მათ შეუერთდნენ ავსტრალია, ახალი ზელანდია და სამხრეთ აფრიკა. რაგბის ერთ-ერთი მთავარი წესის თანახმად აკრძალული იყო ფულადი კომპენსაციის გაცემა მოთამაშეებზე, რადგან იგი ითვლებოდა სამოყვარულო სპორტად.
თუმცა დროთა განმავლობაში აღნიშნული წესი შეიცვალა, რადგან მოთამაშეები ვერ ახერხებდნენ პარალელურად თავიანთი ძირითადი პროფესიით მუშაობასაც, საიდანაც შემოსავალი გააჩნდათ, რაგბის თამაში ანაზღაურებადი გახდა. თუმცა ამ ნიშნით რაგბი ორ მიმართულებად გაიყო და ჩამოყალიბდა სამოყვარულო და პროფესიული განშტოებები. ოლიმპიური თამაშების პროგრამაში რაგბი პირველად 1900 წლის პარიზის ოლიმპიადაზე გამოჩნდა. 1924 წლის ოლიმპიადისათვის პარიზში აშენდა იმ დროისათვის უდიდესი სტადიონი სახელწოდებით კოლომბი, რომელიც 60,000 მაყურებელზე იყო გათვლილი. მოედნის სიგრძე 154, ხოლო სიგანე 74 მეტრს შეადგენდა. მაშინ ჩემპიონი ამერიკის შეერთებული შტატების გუნდი გახდა, ხოლო მასპინძლებმა მეორე ადგილი დაიკავეს. მას შემდეგ რაგბი დიდი ხნით ამოვარდა ოლიმპიური თამაშების პროგრამიდან და მხოლოდ 1997 წელს აღიარეს იგი სპორტის ოლიმპიურ სახეობად. თამაშის მიზანს წარმოადგენს ბურთის მოწინააღმდეგის კარში გატანა ან დამიწება კარს მიღმა ზონაში, რისთვისაც გუნდს ეწერება ქულები. გამარჯვებულია გუნდი, რომელსაც თამაშის დასრულების მომენტში მეტი ქულა აქვს. თამაშის დროს ბურთის გადაცემა ხდება ფეხითაც და ხელითაც, თუმცა მეორე შემთხვევაში გადაცემა დაშვებულია მხოლოდ უკან. თამაში ასევე დაშვებულია ძალისმიერი ბრძოლა, ამიტომაც მოთამაშისაგან მოითხოვება შესაბამის ფიზიკურ ფორმაში ყოფნა, ძალა, ბრძოლის უნარი, მოქნილობა და გამძლეობა. ამასთან დიდი ფიზიკური გაბარიტები ყველა მოთამაშისათვის აუცილებელი არ არის. მსხვილი კომპლექციისა მხოლოდ თავდამსხმელები უნდა იყვნენ. თამაში მიმდინარეობს ბალახის საფარიან მოედანზე, რომლის სიგრძე 100, ხოლო სიგანე 70 მეტრია. კარს მიღმა ზონები მინიმუმ 10 მეტრს შეადგენს. ლათინური ჰაშის ფორმის კარის სიგანე 5,6 მეტრია. ხარიხა ძელებს შორის განთავსებულია 3 მეტრის სიმაღლეზე. თამაში 2 ტაიმია, თითოეული 40 წუთის ხანგრძლივობისა. მათ შორის შესვენება 5-10 წუთს გრძელდება. თითოეული გუნდი მოედანზე 8 თავდამსხმელითა და 7 მცველითაა წარმოდგენილი. რაგბის ბურთის შექმნა უკავშირდება ფეხსაცმლის მაღაზიის მფლობელს, უილიამ გილბერტს. მისი მაღაზია რაგბის სკოლის სიახლოვეს მდებარეობდა და იგი ხშირად ადევნებდა თვალს თამაშს. პირველი ბურთები, რომლებსაც ღორის შარდის ბუშტისგან აკეთებდნენ, არ იყო თანაბარი ზომისა და ფორმის. სწორედ ამიტომ უილიამ გილბერტს აზრად მოუვიდა დაეწყო ბურთების წარმოება, რამაც მალევე მოუტანა პოპულარობას და საკმაო შემოსავალიც. სტანდარტული ფორმა და ზომა ბურთმა 1892 წელს შეიძინა. დღეისათვის ბურთებს ქმნიან როგორც ტყავისაგან, ასევე სინთეტური მასალისაგან. ელიფსოიდური ფორმის ბურთის წონა 410-460 გრამს შეადგენს. პირველი მსოფლიო თასი რაგბიში 1987 წელს გათამაშდა და იგი ახალი ზელანდიის გუნდმა მოიპოვა, სადაც მან საფრანგეთი დაამარცხა. დღეს რაგბის მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში თამაშობენ. მსოფლიო რაგბიში შედის 88 ნაციონალური ფედერაცია და 1 ევროპული რაგბის რეგიონალური ასოციაცია. რაგბის მოთამაშეთა რიცხვი მთელს მსოფლიოში რამოდენიმე მილიონია. საქართველოში რაგბის რამდენიმე საჩვენებელი მატჩი 1919, 1940 და 1958 წლებში გაიმართა. პირველი ქართული კლუბი 1959 წლის 15 ოქტომბერს დააფუძნა პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ფრანგმა იმიგრანტმა ჟაკ ასპეკიანმა. 1961 წელს შეიქმნა პირველი ოფიციალური ორგანო თბილისის რაგბის საქალაქო სექცია, რომელიც 1964 წელს თბილისის რაგბის ფედერაციად გადაიქცა. პირველი შეჯიბრება თბილისის პირველობა 4 გუნდის მონაწილეობით გაიმართა 1962 წელს. ჩემპიონობა მოიპოვა პოლიტექნიკურმა ინსტიტუტმა. 1963 წელს საქართველოს დედაქალაქში ჩატარდა პირველი საკავშირო ტურნირი პროფკავშირების პირველობა, რომელშიც თბილისის განთიადმა მესამე ადგილი დაიკავა. 1966 წელს ქუთაისში დაარსდა რაგბის პირველი კლუბი დინამო. 1967 წელს ჩატარდა საქართველოს პირველი ჩემპიონატი. 1968 წელს თბილისის ლოკომოტივმა მესამე ადგილი დაიკავა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატში. 1978 წელს კი საბჭოთა კავშირის თასი მოიპოვა. 80-იან წლებში ქართულ და საბჭოურ რაგბიში ლიდერობდა ქუთაისის აია. გუნდმა ჯერ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები მოიპოვა. შემდეგ კი ზედიზედ 3-ჯერ 1987, 88 და 89 წლებში გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. 1989 წელს შეიქმნა საქართველოს პირველი ეროვნული გუნდი.
რომელმაც 12 სექტემბერს ქუთაისში საერთაშორისო მატჩი გამართა ზიმბაბვეს ნაკრებთან და ანგარიში 16-3 გაიმარჯვა. 1992 წლის თებერვალში რაგბის საერთაშორისო საბჭომ საქართველოს რაგბის კავშირი 52 წევრად მიიღო. 1 წლის შემდეგ საქართველოს ნაკრები პირველად ჩაება მსოფლიოს თასის გათამაშების შესარჩევ ტურნირში. 2001 წელს საქართველოს ნაკრებმა მოიგო ევროპის ერთა თასი, რითაც ოფიციალურად გახდა ევროპის მე-7 გუნდი. 2002 წლის 13 ოქტომბერს თბილისში ეროვნულ სტადიონზე საქართველოს ნაკრებმა დაამარცხა რუსეთის ნაკრები ანგარიში 17-13 და 2003 წლის მსოფლიოს თასის ფინალური ტურნირის საგზური მოიპოვა. მას შემდეგ ქართული რაგბი მზარდი პოპულარობით სარგებლობს და საკმაოდ წარმატებით ვითარდება.